Ჩეკო დროიდო ციული რაღაც ყველაზე მთავარი არის საწარმო საფარის აიცარ ის მოთხოვნები რაც თანამშრომლებს იმავ ფაქტიურად მათ განხილული აქვს და დაახლოებული არის პოზიციები ასევე რაც მე ვარაუდობდი თვითონ თანამშრომელი არის სამსაწარმოს კაპიტალი და თვითონ თანამშრომელს საწარმო მოთხოვნა. ამიტომ მათ დიდი სურვილი არის როგორც ყველაფერი გადავიდეს მონაპარაკების ფარგლებში და ის მოთხოვნა, რაც განაზღაურებასთან დაკავშირებული იყო და აყენებული ციფრებში გამოხატული ეს მოთხოვნა, მათივე გათვლებით დაახლოებული, ანუ თითქმის დაკმაყოფილებულია მათი საუბრიდან კონკრეტულად რაზე მოგვიწესდება? ეს არის ახეთ ეს არის ქალაქები. ეს არის იმდენად არა ზეგანაკვეთური სამსახურებაც პრობლემა. კი, ყველა, ანუ რაც კი მოთხოვნა იყო იქ, ანუ შემადგენელი რაც იყო საბაზისო ხელფასი იმას დამატებული ზეგანაკვეთური მუშაობის პრინციპიდან გამომდინარე, და ხელფასების გამოძიოდათ შემდგომში თანამშრომლების მოთხოვნა რაც იყო, ეს განხილული არის მათ მიერ და მათი პოზიცია არის ფაქტიურად დაახლოებული აი ამ ციფრებს. ციფრებში ფაქტიურად მაგალითისთვის ავიღებ მაგალითად თუ ადამიანს ჰქონდა 450 ლარის ფარგლებში ხელფასი, ხო? მისი მოთხოვნა იყო 900 ლარი, მაგალითად მას კიდე ეს არანაირად ზუსტ ციფრებზე არ არის დაფუძნებული, საწარმოსმენი პოზიცია არის 850 ლარის ფარგლებში დაგმოყოფილება, ანუ დაახლოებული არის პოზიციებთან და ამას მე ვფიქრობ, რომ დარჩა კორონა პროექტის რო შედგეს შეხვედრა თანამშრომლებს და საწარმოს შესაბამისი ხელმძღვანელებს შორის და გაიარონ თითოეული დეპარტამენტის ფარგლებში, თითოეული დეპარტამენტის მიხედვით, რომ მოხდეს ამის საბოლოო შეჯერება და ეს ყველაფერი აისახოს ხელშეკრულებით. ანუ სწორად დაკმაყოფილებას აღარ სრულად დაკმაყოფილება. კომპანიამ გაავრცელა განცხადება და თქვა, რომ აჩერებს ოფიციალურად ქარხნების მუშაობას და პარალელურად ხორციელდება ზეწოლები, როგორც ამბობენ დასაქმებულები მათი ადმინისტრაციის. ხო, ვერ შედგება მოლაპარაკება, რა თქმა უნდა, მათი პოზიცია ალბათ იქნება ეს, იმიტომ რომ ამ დოვლაც და საწარმოს ქმნიან თანამშრომლები. თუ თანამშრომლები არ იქნებია, რა თქმა უნდა, ეს ნიშნავს დახურვას. არ შეიძლება მუქარასთან დაკავშირებით, ბატონო, თუ მოიკითხეთ ეს ამბავი. არანაირი მუქარა არ ყოფილა, ამასაც ხადებენ და ასევე მოლაპარაკების შემდეგ, როდესაც დაუბრუნდებით თქვენ სამუშაო ადგილებს, არანაირად მომავალში არ იქნება გათვალისწინებული ის, როგორ დავარქოთ ამასაც, წინა დავარქოთ ამ დაბრაზება, ეს ყველაფერი იქნება დავიწყებული. ანუ შემდეგ ეს არაპოლიტიკო ბატონო არის, ახლა რა. ხო, შემდეგი თქვენ ეხა შემდეგი ეტაპი. როგორ დავარქოთ? ეხა უთავრესი არის თანამშრომლების პოზიცია, რომ შედგეს უკვე შეხვედრა თვითური დეპარტამენტის მიხედვით, თავისივე დეპარტამენტის ხელმძღვანელებს. ისინი როდის არიან მზაობა? ანუ ეხლავე მზად არიან, ეხლავე შეიძლება დეპარტამენტები გამოიყოს და ეხლავე არიან მზად საწარმო თავისივე ხელმძღვანელები დასწრნენ ოთახში და თვითური დეპარტამენტის ფარგლებში გაიარონ სახელფასო განაკვეთი. აქვე ერთი კითხვა იყო თანამშრომლების მხრიდან შემოსული, რომ იყო მოროდინი გარკვეული ხელფასების დაგვაკლეს ხელფასები და მსგავსი, ჩვენ ეს თემაც მოვიკითხეთ და საწარმო მზად არის ამისთვის, რომ თუ ვინმე აქვს მსგავსი კითხვა, მისი სრული მუშაობის აბელის გავლა მოხდეს და თუ მართლაც არის დანაკლისი იმ განაზღაურებაში, მოხდეს მისი სრული განაზღაურება.